ქვეყნიდან სუროგაციის გზით დაბადებული ბავშვების გაყვანის წესი რთულდება. ინიციატორი იუსტიციის სამინისტროა. დეპუტატების მიერ პროექტის მოწონების შემთხვევაში ცვლილებები რამდენიმე კანონში აისახება, მათ შორის უცხოელ და მოქალაქეობის არ მქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ და ქვეყნიდან გასვლის შემოსვლის შესახებ კანონებში. კონკრეტულად რა რეგულაციებს და ბარიერებს შექმნის ცვლილებათა პაკეტი, ნახეთ რეპორტაჟში. Surrogacy's გზით დაბადებული ბავშვებისთვის მოწმობის გაცემაზე საჯარო რეესტრში მხოლოდ 2015 წელს 225 განაცხადი შევიდა. აქედან 169 საქართველოს კანონის შესაბამისად სრულად შევისო და მასში მშობლების ვინაობა ჩაიწერა. 49 კი სასამართლო დავის საგანი გახდა. მათ უმრავლესობაზე სასამართლო პროცესი დღემდე მიმდინარეობს. ამის მიუხედავად სასამართლოს გადაწყვეტილების მიღებამდე 6 ბავშვ საქართველოს სახელმწიფო საზღვარი მაინც დაატოვებინეს. მიზეზი კანონში არსებული ხარბეზებია. Ბავშვის უცხოეთში გაყვანის შესაძლებლობის თაობაზე კეთდება მექანიზმის შემოღება. ქართული კანონმდებლობით გათვალისწინებულია, ასე ვთქვათ, სამართლებრივი რეჟიმი, რომლის მიხედვითაც თუ როგორ უნდა მოხდეს ამ გზით დაბადებული ბავშვის რეგისტრაცია და შემდგომ უნებრივია აუცილებელი ასევე რომ უცხოეთში გაყვანაც ანალოგიურად რეგულირდებოდეს და ასე ვთქვათ იმავე პრინციპებს ეპყარება. დაბადების მოწმობის ასაღებად ორივე მშობლის ვინაობა ცნობილი უნდა იყოს. თუმცა შარშან მაინც დაფიქსირდა ფაქტები, როცა ამ პუნქტის შეუსრულებლობის მიუხედავად საქართველოში სუროგაციის გზით დაბადებული 4 ბავშვი ისრაელში, ხოლო 2 დიდ ბრიტანეთში გადაიყვანეს. ყველა შემთხვევაში საზღვარგარეთიდან იყო საბუთები გამოგზავნილი, რომლის გამოყენებითაც შესაძლებელი გახდა ბავშვების საზღვარზე გადაყვანა. Garda dokumentebisa da garda savaldebulo tahmobebisa orive mshoblis mkhridan da im rekvizitebisa romelis unda ezeros gaqvanis tos dokumentebshi aseve aris justitsis samistos shesabamisi samsakhuris chartva autsilebeli imistvis ro maksimalura davazghiot is saptkhebi romelis sheileba sheikras kanomdeblis amotsana shekmnas meti damatebiti berketi da garantia ai es mtsdeloba soret ekh მსგავსი ფაქტების თავიდან ასაცილებლად იუსტიციის სამინისტრომ სუროგაციის გზით დაბადებულ ბავშვებთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი შეიმუშავა. კერძოდ, არასრულწლოვნისთვის პასპორტის ასაღებად ორივე კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა იქნება საჭირო. ამასთან ბავშვი ვერ დატოვებს საზღვარს, თუ მის დაბადების მოწმობაში არ არის მითითებული ორივე მშობლის ვინაობა. ხოლო პასპორტის აღების შემდეგ წყვილის დაშორების შემთხვევაში პასპორტი უქმდება. მიუხედავად ამისა, ასოციაცია მომავლის იმედის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ თავად ცვლილებათა პაკეტიც ხარვეზიანია. როდესაც სუროგატი დედა აიძულებენ რომ იცრუოს თითქოს ის ბიოლოგიური დედა და დაასახელოს мама თუ ცხოველი მამაკაცი, სწორედ რომ ორივე მშობელი ფიქსირდება დაბადების მოწმობაში და ვერავინ ვერ მიხვდება რომ აქ რაიმე საეჭოა, ასე რომ ასეთი ბავშვები კვლავ გავლენ საქართველოს ფარგლებს გარეთ. ასევე პრობლემად მიიჩნევა ისიც, რომ თიაწულუკიანის მიერ გამოცემული ბრძანების მიხედვით ყველა მხარემ, წყვილმა, სუროგატმა დედამ და დონორებმა ნოტარიულად საერთო ხელშეკრულება უნდა გააფორმონ. ამას კი წყვილები ხშირად ერიდებიან და მოლაპარაკების გზით სუროგატი დედა თავს ბიოლოგიურ მშობლად აცხადებს. თუ საქმეში ფიგურირებდა დონორიც, წყვილი ვალდებული ასევე წარადგინოს ხელშეკრულება გაფორმებული მათსა და დონორ შორის, ესეც დამწვრულ ნოტარიულად. სწორედ ამან გამოიწვია პრობლემა და ამის გამო რახან ერიდებიან წყვილები დონორთან ურთიერთობას და მათთან ხელშეკრულების გაფორმებას, ამიტომ ყოველთვის დგა პრობლემა და არ გასცემს იუსტიციის სახელს უყოფილ ხელშეკრულებას, უყოფილ დაბადების მოწმობას. იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტი პირველი მოსმენით პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა განიხილა. მომავალ კვირაში კი მასზე ჯანდაცვისა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტებში იმშელებენ.